საღამომში დავის 17 საათი 4 წუთი სრულიად საქართველოში ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ყველასათვის საყვარელი ჯგუფი გვესტუმრა, ჯგუფი ალეგრო. მოგესალმებით, ყოველთვის მახარებს თქვენი სტუმრობა, თქვენი სიახლეები, საინტერესო სიახლეები, აქტიურობა და მიხარია ის, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ხართ. პირველ რიგში, როგორ ხართ? მადლობა, კარგად. მიხარია? კარგად რომ ხართ. პრინციპში კარგად უნდა იყოთ, იმიტომ რომ აი რაღაც პოპური დღეს თუმრე ძალიან საინტერესო პოპურით, რომელზეც ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. თუმცა მანამდე იმ სიახლეებზე ვისაუბროთ, რომელიც უკავშირდება ჯგუფ ალეგროს, რომელიც საკმაოდ აქტიურია აი ამ ბოლო პერიოდში. ალბათ დამეთახოვებთ. სიახლეები ძალიან ბევრს არის. ცოტა ახლოს რომ ვიცნობთ. სიახლეები ნამდვილად ჩვენი ჯგუფის მოყვარულთათვის, ჩვენი ხელოვნებას ვინც იცნობს, კარგად იციან, რომ ბევრი უკვე ნაწარმოებების ფორმატის აკონცერტო საშემსრულებლო ნაწილში გადავედით ბენთან ერთად. შეიკრა ძალიან ნიჭიერია ახალგაზრდა მუსიკოს შემსრულებლები. ხო და რა პერიოდში შეიკრა ეს ბენდი? რამდენი წევრისგან შედგება? აი ვთქვათ, ეს ორი თვის განმავლობაში ინტენსიური მუშაობა იყო და საკონცერტო შესრულებას კი შევძელით ფორჩი ჩაცარდა იტალიურ ფრანგული კულტურის დღეები მიზღვნილი და ძალიან დიდი პოზიტიური გამოხმაურება მოყვა ყველაფერ ამას და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ჩვენი სიახლე იმ მომავალი გეგმებისა, რომელიც ჯგუფი ალეგრო გეგმავს საქართველოში და საქართველოს გარეთ. და როგორ შეირჩა ბენდის წევრები? ანუ ალბათ საკუთ ისეთი რთული თემა არის, ხო? იმიტომ რომ ვანი კომიკისა ყველაფერი ამ თემაში. ესე იგი ვანი კომიკი. მოგლეთ, ანუ მუსიკოსების Facebook გვერდზე დავუპოსტეთ, რომ გვჭირდებოდა მუსიკოსები. ჩამოწერეთ იქ რა ინსტრუმენტები გვინდოდა. მსრულები, ნუ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრნი იყვნენ, მაგრამ აი ვისაც ბევრი რეკომენდაცია ქონდა, ავირჩიეთ ისინი და ნამდვილად გაამართლეს ჩვენი მოლოდინები. და რამდენი წევრისგან შეკრებით? ხუთი ინსტრუმენტალისტი გვყავს. на инструментებსაც ჩამოგიძლეთ, ანუ დრამი, ბას გიტარა, სოლო გიტარა და ორი ფორტეპიანო, ორი კლავიში. და ეს ის ინსტრუმენტებია, რაც ჩვენს ჟანრს ანუ ავსებს. და უფრო საინტერესო მოსასმენს ხდის. სამომავლოდ იგეგმება სიმებიანი ინსტრუმენტებიც, იმიტომ რომ ჩვენს ჟანრში აი მინიმუმ ტრიო კვარტეტის სახით იყოს. ეს უკვე პროექტიდან გამომდინარე დაგვემატება, ამ სურვილი გამოთქვეს პროფესიონალ მუსიკოს შემსრულებლებმა, რომელიც ჩვენი ოპერისა და ბალეტის მოვაწავებს. ასე სასულე ინსტრუმენტები. სასულე ტრომბონი, ერთი საყვირი და საქსი. ხა ვანომ რაც ჩამოთვალა ხა. და აი ამ მუსიკოსების თქვენთან თქვენს ბენდში გაწევრიანება, ანუ სხვა ბენდებიდან გადმოვიდნენ თუ არიან ნაწილი, რომელიც იყვნენ, არიან რომელიც დამოუკიდებელი მუსიკოს შემსრულებლები არიან. იმიტომ რომ დღეს საკმაოდ რთულიც არის, ასე ვთქვათ, მოდით ბენდის შენახვა, ხო? ხომ ასე? იმიტომ ძალიან ბევრი მუსიკოსი წუწუნებს ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ძალიან ბევრი მუსიკოს აქვს სურვილი იმისა, რომ ვთქვათ, არსებობდეს მის გვერდით ბენდი და მოხდეს ყველაფერი ბენდთან ერთად იმ რაღაცა სიმღერების, ასე ვთქვათ, პროექტების წარდგენა შემდეგ უკვე მსმენელის წინაშე. Ну, ეს ჩვენი გადაწყვეტილება ერთობლივი იყო მასზე დაყრდნობილი, რომ ჩვენი ხელოვნებისა და ჟანრის კროსოვერის შესრულება, ცოცხალი შესრულება, პლუს მიუხედავად ცოცხალ ასრულებს ნაზარმოებებს, ბენდთან ერთად სხვა პოლიფონიურ განზომილებაში გადადის ყველა ნაწარმოები და აი ვანომ ძალიან ესეთი პოზიტიური მუხტი მოგცა, რომ აი გავაკეთოთ და ანუ ესე იგი ვანიკო გახლავთ ამ იდეის ავტორი. ვანო იყო მართლა ინიციატორი, იყო ბენდის ინიციატორ, რეალიზატორი. და აი ხა რეპეტიციებზე, ახლა ჩვენ ხო რა თქვა ესე ბიზნესის ენით თქვა, სეგმენტირებული გვაქვს ჩვენი თემები და აი ვანო ჩავაბარეთ ეგ თემა. ხანდახან ანონს უწევს ხოლმე ნერვიულობა, იმიტომ რომ რაღაცნაირად რო აიღო პასუხისმგებლობა. ხო იცით, ხა ამდენი ადამიანის ტექნიკური იმითაც რო შევხედოთ, ხა მოსვლა, მისვლა, ვიღაცას ოჯახის პრობლემები, ახ ვიღაცას რაღაცა ჩამრთელობის და რაღაცა ანონს ნერვიულობს და მე ჩვენ ამშვიდებთ. და ყველაფერი ერთად ფსიქომოდელის გასათვალისწინებელია, თამოიცი რომ ყოველას აქვს გარკვეული ხასიათი, სერიოზულობა, რთული და სამი ადამიანში თქვა უცებ გადაწყვიტავდი, უცებ რა გაგვეკეთებ ვინა იგივე რეპეტიციების თარიღები, რა იგეგმება, როგორ გეგმავთ, რა არის ყოველას თავისი ფსიქომოდელი აქვს და ეს ის გასათვალისწინებელია ყოველა თავისი მუსიკალური ტექნიკური შესრულებებით და ვანომ ძალიან კარგად გაართო თავი. ეს არის მარტო საქართველოს პრინციპში დაგეთანხმები,
არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის რომ იგივე ბენჩი, იგივე კვარტეტში და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა გარკული ამბიციები ჩდება იმისა, რომ შემდეგ უკვე რაღაცნაირად გამოეთიშოს იგივე ბენჩი და სოლო კარიერა შექმნას. არა, მაგის გარდა ახლა რამდენი ისტორია ვიცით ხო ჩვენ ახლა ცნობილი ჯგუფების შესახებ, რომ აი თქვა ბენჩი რაღაც გარკვეული ის იყო ყოველთვის რაღაცა. შეხლა შემოხლა თუ 1000-ს ხო? რთულია მე ესო ფიქრობ. მაგრამ ვიცით რა არის, ისეთი კონტინგენტია, ჯერეთი, აი ბიჭები არიან ისეთი რომ ახლა აი არ ვიცი რა, აი მართლა გაგვიმართლა ძალიან მოწმენი ხალხი და რაღაც ძალიან კარგი ხალხი. ეს მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი ადამიანები არიან პირველ რიგში და ამის შემდეგ არიან უკვე ძალიან კარგი მუსიკოსები. აი თავარი ეგ არის. აი ეს გვიადვილებს ზოგადად ურთიერთობას მათთან. და რაც შეეხება აი წუწუნს მუსიკოსებისას, ანუ ჩვენ საკონცერტო მოღვაწეობა ისედაც გვქონდა და ამის გამო უფრო ჩამოვაყალიბეთ ეს ბენდი, იმიტომ რომ შეგვეძლო უკვე ეს ხალხი გაგვეყვანა სადღაც სხვადასხვა კონცერტებზე და ჯერჯერობით არ წუწუნებთ, მაგრამ არც ექნებათ საწუწუნოდ საქმე, იმიტომ რომ ჩვენ კონცერტები ისედაც გვქონდა, უბრალოდ დავამატეთ ბენდი და აი ესე უფრო განახლებულ და ახალ რაღაცას ვთავაზობთ ჩემი აზრით, ანუ ჩვენს ჟანრში. აი ეს არანჟირებები რაც კეთდება არის ძალიან ძალიან დრაივიანიც და თან სასიამოვნო მოსასმენია ეს ყველა. და იცი ამ ინტერესებს, ანუ ეს მთლიანი პროგრამა როდის იქნება მზად, ანუ ბენდთან ერთად გულისხმობ? თითქმის მზად არის, ერთი ორი სიმღერა რაღაც რაც დაგრჩა ჩასასმელი, მაგრამ ანუ ერთი კონცერტის პროგრამა უკვე გამზადებულია. უბრალოდ სხვადასხვა კონცერტებზე ჩვენ ჟანრობრივად ვარჩევთ თუ რა ვიმღეროთ, იმიტომ რომ ძირითადად რეგიონული თემატიკის მიხედვით, ხო? ანუ საერთოდ მაგალითად ახლა ჩავდივართ, ვიყავით ფოთში. ფოთელებს ესეთი სიურპრიზი გავუკეთეთ, რომ ანუ მეგრული სიმღერა შევთავაზეთ ერთი და ანუ სასიამოვნო იყო რა თქმა უნდა მათთვის ამის მოსმენა, მაგრამ აი ესეთი ხმებით, აი რაღაცა მაესტროს კლასიკური ტემბრით, გოჩას რაღაცა ეს კლასიკური ბარიტონალური ტემბრით, ხო, ანუ უცხო იყო ეს ყველაფერი და ანუ მე ძალიან გამიხარდა, რომ მართლა ძალიან მოეწონა. ანუ შედგა რა თქმა უნდა ეს სიახლე. და ამას ვაპირებთ ყველა ქალაქში, სადაც ჩავალთ, ყველას თავთავისი უნდა უმღეროთ ერთი მაინც. ამ იდეის ირგვლივ კიდე რაც გვიბიძგათ ამ იყო ის თემაც, რომ ამ ფორმატში ნაწარმოების შესრულებამ პლუს დაემატა ის, რომ ფრანჩესკო ბოჩა ილ ვოლო სიმღერა, ვისაც დაუწერა გრანდი ამორე, აი კომპოზიტორიც გამოვიდა და კავშირებზე ჩვენ გავედით. აი გოჩას კიდე დაამატებს, ეს მოხდა ჩვენი სიმღერა გააზიარა თავის Facebook-ზე და ძალიან დიდი რეზონანსი მოხდა ამას. კი, ანუ ეს ისტორია თქვენთან არ მომყოლია, ხო? ანუ ქართველმა ემიგრანტმა გითხრა, რომ აი ესე მოწონთ თქვენი სიმღერაო და აი ამ პიროვნებას, მაგრამ მგონი თვითონაც არის ძალიან და ძალიან ცნობილი კომპოზიტორია. ანუ ჩვენ არ მივაქციეთ ყურად, აღმოჩნდა კომპოზიტორი საერთოდ ამის და მე ერთ-ერთი საუკეთესო თავის სიმღერა გვაჩუქა ეხა და ჩვენ გავაკეთეთ ხმებში. და აი იქ იყო რომ ბენდთან და ანუ აი ხო გეურებოდით ბენდი საჭიროა ყველგან და ეს ძალიან სწრაფად. ანუ მანამდეც ქონდა ესე იგი ვანკო ჩაპი. იდეაში რა თქმა უნდა იდეაში და მე ესეთი პატარა ლექსიც მოსვენი, პატარა ეს მასავით ფრაზა გავაკეთე ესეთი, რომ იმღერა გოჩამ გავხარდა ბოჩას. კომპოზიტორია კარგი მშვენიერი. და ხო ვისაუბროთ იმერულ პოპურზე, როგორ შეირჩა სიმღერები ამ პოპურისთვის, დამზადდა ეს სიმღერა და თავისთავად თქვენ საომალო გეგმებზე და კონცერტებზე, რომელიც არის დაგეგმილი ეთერს მიღმა, როგორც აღნიშნეთ. სიმღერა შეიძლება ესეც არის ქალაქური ფოლკლორიდან ძველი სიმღერები, ჩვენი იმერული საგიტარო სიმღერები, პანტიან სხვათაშორის ეხა ტელევიზიათაც გავიდა იგივე პოპური და ბანდი გავუკეთეს გიტარას და რაღაც ესეთი ის იყო რაღაცა. ეს ოდნავ მოგვიანებით გავა ეთერში. მე ძალიან სიმბოლური იყო და რაღაცა უხდება როგორც ტყვიან ბანდიან გიტარაზე და ნუ არის ეს იგი ყველა ცნობილი სიმღერა ბატონებო. რამდენი სიმღერა არის? სამი სიმღერა გადაბმული. ნუ ეს მაგიური ციფრი 3 მათემატიკაში 3 6 9 3
გასაგებია. და იქ თავდება სტუდია. დები იშხნელები ასრულებდნენ მას ესეთ სიმღერას შენ ხარ თუ ფა და ამით. და რაღაც ამაზი პოპული გამი. კაი დიდი ხანია ჩვენ მაგას ღერე სხვათა შორის და რაღაც ესე მოგულიდა. ანუ სტუდიური ვერსია ხო ჩაიწერა. რა ესე გაგვეკეთებინა რომ ეს ქართული სიმღერა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევა არის ხოლმე თაკო კონცერტებზე. ერთი მეკითხება from ეუბნება და მეთი ქართველები ვარ და from ჯორჯია ახალქალაქში ხო და ანუ გეგონათ რომ არ ვიყავით ქართველ ეხა რაღაცნაირად მე ჩვენს ისე ვიფიქეთ რომ აი ეს ჩვენი ამაზი ხერხულად იყავით ხო ხო ის ჩვენი ამაზი ქართული სიმღერების შევიტანოთ იმიტომ რომ სისხლში ეს ქვითოს ხო ეს ქართული სიმღერა არა მიხედავთ ამისა კონცერტში იყო ქართული ნაწარმოები მაგრამ შტაბიშტილება დაჩესო იმ შემთხვევაში მიერ შესრულებული ნაწარმოები იყო იმიტომ იტალიელი ხარ ხო ალეგრო და სახილიდანაც ჩვენს რო აი ეს ჩვენი ქართული სისხლი და ჩვენი ქართული ტრადიცია არ დავივიწყოთ. მე გოჩასვეულებოდა, აბა მივესალმოთ, თუ და მეც იტალიურად რო ვესალმებოდი ხოლმე. აქედაც უკვე ჩჩებოდა ისეთი შტავეშილი. ხა მე შეეცად ქართულად არ ცილობარაკი ერთი. მივესალმე. ხო, ამიტომ აი ჩვენს ქართულ ფესვებს არ ვივიწყებ. სტუდია. ირაკლი ფუტკარაზე არანჟირებაც მას ეკუთვნის? არა, არანჟირება რა გიტარაზე, მეუბრავ გიტარაზე. მხოლოდ გიტარა და ხმები. აკორდული არანჟირება გიტარაზე, აკორდების გადაწყვეტა კი არანჟირება ეკუთვნის ანაწილში გოჩა რუხაძეს. ხო, მაგათ. კარგი და კონცერტებზეც თქვათ ახლა და გავაჟღეროთ. Ну, ახლო მომავალი კონცერტების იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფო კონცერტი 26 მაისისთვის გარკვეული ალბათობით ჩვენ დიდი ალბათობით ვიტყოდი, იქნებით ჩართული ღონისძიებებში. აა, შეიძლება ამ ნაწილში, შემდეგ ახლო ღონისძიება შეიძლება ეს ითქვას და ნუ დანარჩენ გასულ კონცერტებს რაც შეეხება? გასულ კონცერტებს რაც შეეხება, ეს დასარეგულირებელი არის გარკვეული პირობების შესათანხმებელი გვაქვს შესაბამის საპროდიუსერო სახლთან, რომელმაც შემოგთავაზა გარკვეული იდეები, არ გამოვრიცხავთ რომ სექტემბერ ოქტომბრის თვეში რიკი პოვერის კონცერტი ჩვენი საქველმოქმედო ფონდი რომელიც არის სახელად ცხოვრება მშვენიერია ბატონი ნიკა ესაკიამ რომელიც ორგანიზებას უკეთებს ამ ღონისძიებებს იმედი გვაქვს რომ ერთობლივად მოგვეცემა ესეთი შანსი რომ ამ კონცერტზე მივიღოთ მოწმე როგორც ანალოგიურად ალბანოსთან ერთად შედგა ჩვენი კონცერტი თანამონაწილეობდით ამ საღამოზე. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და გავაჟღეროთ იმერული პოპური და ჯგუფი ალეგრო. მოისმინეთ, შეიყვარეთ, ბედნიერი საღამო კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად.